მეგობრებო, შეხედეთ რამდენი საჩუქარი გამომიგზავნა ჯასპორტმა. პირველ რიგში უღრმეს მადლობას მოვუხდით ჯასპორტს. ნახეთ რამდენი საჩუქარია. ეხლა თქვენთან ერთად გავხსნი ამ ყველაფერს და ვნახოთ თუ რეებია. კარგი, ასე დავალაგებ, დავალაგებ ერთი წუთით, აქეთ იქით, რომ ადვილად განვყუთოთ unboxing-ი, ასე რომ ვთქვათ. კარგი, პირველ რიგში ამ მხრიდან დავიწყებ და გავხსნათ. გავხსნათ მეგობრებო. ვაუ. ვაუ, მეგობრებო. მეგობრებო, არა, ეგრევე მოვიზომავ. სიტყვებს ვერ ვპოულობ, ისეთი გახარებული ვარ ეხა. აი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. დიდი მადლობა ჯასპორტს ასეთი უმაგრესი საჩუქრისთვის. ორი ხელთათმანი მეგობრებო, ამას გვერდით გადავდებ უკვე. აი, მეორეც. რა მაგარია უბრალოდ უყურეთ. ძალიან ხარისხიანია. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო და კარგი. კარგი. ესენი გვერდით და გავაგრძელოთ გვერდით. აბა, მართლა არ ვიცი ამ ყუთის ქვეშ რა არის. მეგობრებო, Adidas-ის, ასე რომ ვთქვათ, სარბენი სავარდიშო ქურთუკი ძალიან მაგარია. ნახეთ. ნახეთ რა მაგარია. თხელი რო არის. ყოფლის გამოსადენად იდეალური, ასე ვთქვათ, ჩასაცმელი არის. ძალიან მაგარია. ხარისხზე ეტყობა მეგობრებო თუ რა არის, აი ხეს რო ვკიდებ, სულ სხვა არის ესეთ რამისთვის ხელი არც კი მაქვს მონაკიდები. კარგი, ამასაც გვერდით გადავდებ, გავაგრძელოთ ჩვენი საჩუქრების განყუთვა. აბა. კარგი. ეს მეგობრებო ბოქსისთვის თავის დასაცავი გავხსნი, იცოდეთ. გავხსნი, აუ რა მაგარია. ნახეთ. გვერდით გადავდოთ ესა. ამას ალბათ აწყობა უნდა ეხა ჯერჯერობით, არ ვიცი ამის ვიღაცა უნდა ვიპოვო, ვინც მირტყავს. და ძალიან მაგარი იქნება. თავის დასაცავი ძალიან მაგარია, ეს ძალიან მაგარი ხარისხიანია. კარგი, ამას გვერდით გადავდებ და გავაგრძელებ ჩვენ განყუთვას, მეგობრებო. ფეხსაცმელი. ნახეთ რა მაგარია, მეგობრებო. რამდენი საჩუქარი გამომიგზავნა ჯასპორტმა. რა ვიცი, უღრმესი მადლობა რა, უღრმესი მადლობა. არ ვიცი რა ვთქვა რა. ძალიან მაგარია. ამით რო ირბენ, რო ირბენ ამით, რა ვიცი რა, ძალიან მაგარი უნდა გამოვიდეს. კარგი, ამას ისევ გვერდით გადავდებ მეგობრებო. და შემდეგი არის სპორტული შარვალი. ძალიან მაგარი, ძალიან ხარისხიანი სპორტული შარვალი მეგობრებო. რა ვიცი, სუპერი. კარგი, ამასაც ესე დავდებ ჯერჯერობით. ყუთები, ძალიან ბევრი ყუთი. ეს სპორტული ზურგჩანთა ძალიან გამომადგება ეს, ძალიან მაგარი პრაქტიკულია, როგორც ვიცი. ნახეთ. და შემდეგი გვაქვს, აქ გვაქვს მეგობრებო, ნახეთ რამდენი საჩუქარი უბრალოდ დააკვირდით. რა ვიცი რა. ნახეთ. ეს არის მაჯის ფიქსატორები, თუ რა როგორ ეძახიან, არ ვიცი, მაჯისთვის რა გასამაგრებელი. რომ დარტყმის დროს, ასე რომ ვთქვათ, მაჯა არ მოიხაროს და სწორად დაარტყა. ვენომის 1, 2 და ესეც მესამე. სამი ცალი მეგობრებო. სიმართლე გითხრათ, აი ესენი ვერ გავიგე რა არის. არ ვიცი. აი ესენი რეზინები არის, რისთვის არის მართლა არ ვიცი. მოვიკითხავ. აი ორი ცალი არის. ვერ გავიგე. ნახეთ. ვეგასტარ, ვეგასტარ. ეს ასე. და ეს ვერ გავიგე კიდე რისთვის არის. ნახეთ, ნახეთ. ძალიან მაგარი საჩუქრები მეგობრებო. და ჰოპ ერთი და ესეც მეორე მეგობრებო. ესე გამოვიღო. ოუ, რა მაგარია. მეგობრებო, შეხედეთ. ძალიან მაგარი. ესე მეორეც გავხსნა. ჯასპორტი ყველაზე მაგარია რა. ძალიან მაგარი საჩუქრები გავიკეთა. აბა. ვიღაცა დაიჭერს, მე კიდე დავარტყავ აქედან. ძალიან მაგარია. ორი ცალი. ესე თათახ. სუპერი. კარგი, ჯერჯერობით ასე იყოს. აი, ძალიან ბევრი ყუთები, ძალიან ბევრი საჩუქრები, მეგობრებო. ძალიან ბევრი საჩუქრები. აი, ესე. არ ვიცი რა, აი, გადმოვალაგებს ყველაფერს. ესეც ასე. ასევე მეგობრებო, ჯასპორტმა გამომიგზავნა აი ეს მაგარი რაღაცა იბერება და აქეთ იქით დავაბავ. აქეთ იქით თუ ზემოთ ქვემოთ, მგონი მნიშვნელობა არ აქვს. უფრო მგონი ზემოთ და ქვემოთ დავაბავ და ასე რომ ვთქვათ, ვივარჯიშებ. და ეს უმაგრესი რაღაცა. არ ვიცი ჯერ როგორ მონტაჟდება, მაგრამ გავარკვევ და დავამონტაჟებ. თავისი ნასოსიც აქვს, თავისი საყრდენიც აქვს და მეგობრებო, ბოლოსთვის შემოვინახე უმაგრესი საჩუქრები. უმაგრესი. აბა, პირველ რიგში გავხსნი აი ამას. მაიკებია როგორც ვიცი. აი, ეხლა ამას გავხსნი. აი, მეგობრებო. არ მჯერა. არ მჯერა უბრალოდ. მეგობრებო, ნახეთ. სი! თუ როგორ არის? მას უფრო კარგად გამოსცის, მაგრამ სი! ძალიან მაგარია. ნახეთ, წინიდან. ჩავიცვა? ჩავიცმევ. მოიცადეთ. ჩავიცმევ. რატომაც არა? ოპა. ცოტა კი უნდა დავიკბო. ჯერ ის ჩელენჯი არ დამიწყია. რატომ არ დამიწყია? ამას გეტყვით ვიდეოს ბოლოს. იცადეთ. მსუქანი რონალდო. მსუქანი რონალდო, მეგობრებო. ნახეთ. სუპერი. სუპერი. ძალიან ხარისხიანია. მინდა აღვნიშნო, ორიგინალია, ეგრევე ეტყობა. აუ რა მაგარია. არა რა, რო დავიკლებ, იდეალურად მომერგება. იდეალურად. და მეგობრებო, უკანასკნელი საჩუქარი უნდა გამყუთო, ეს ხო ძალიან მაგარია. რონალდოს ფანი ვარ. ძალიან მაგარია. ესეც რონალდოს მაიკა და ეხლა დადგა უკანასკნელი საჩუქრის დრო. აი ამაზე მაგრად, რა ვიცი რა. ჩვენი საქართველოს ნაკრების მაისური მეგობრებო. შეხედეთ. შეხედეთ. რა მაგარია. და რა თქმა უნდა, კვარაცხელიას ფანი ვარ პირველ რიგში, შემდეგ რონალდოსი. და ერთი საჩუქარი, უმაგრესი საჩუქარი გამიკეთა ჯასპორტმა. ნახეთ მეგობრებო. ერთი რა, უბრალოდ ამ შემთხვევაში. ნახეთ რა წერია. ნიკოლაი კუკინგ. აუ, ეს რო დავინახე მეგობრებო, აი რა ჟრუანტერმა დამიარა მართლა. ძალიან მაგარია. ამასაც ჩავიცმევ. ამასაც ჩავიცმევ. <laughs> არა რა, ამის გამო მართლა უნდა დავიკვლო. ეს არის. შო. ესეც უმაგრესი მაიკა. ფეხბურთის მაისური. ძალიან ხარისხიანი მეგობრებო, მინდა აღვნიშნო, ძალიან ხარისხიანი. ამ ფორმაშიც კი ისე კომფორტულად ვარ. ცოტათი მიჭერს, მაგრამ იცი როგორ მიჭერს, აი მოტკეცილად მაქვს რა, სულ. და ესე კარგია რა, მოქნილია, სუპერია. უღრმეს მადლობას მოვუხდი კიდევ ერთხელ ჯასპორტს, აი ამდენი საჩუქარი რო გამიკეთა და არ ვიცი რა, უღრმესი მადლობა. აი ამ ყველაფერს გამოვიყენებ, ცოტა გავხდები და შემდეგ ჩავიცმევ, თორე ესეთ ფორმაში არ არის კარგი შესახედი, ესე რომ ვთქვათ. მაგრამ აი ესენი ძალიან მაგრად გამომადგება. აი ეს ამებს ვეძებდი, მაგრამ კარგი ხარისხის ვერ ვნახე აქ. ამიტომ ესენი და ბევრი რამ აქ რაც არის, აი ესენი ბოქსისთვის, ხელთათმები, თავის დასაცავი ფეხსაცმელი სარბენად, ამ ყველაფერს მე გამოვიყენებ ჩემი 124 დღიან ჩელენჯში და რა ვიცი რა უმაგრესი იქნება. გავტესტავ, ბოლომდე დავტვირთავ ყველაფერს, რაც აქ არის და ხარისხს განახებთ, თუ როგორი გამძლეა ეს ყველაფერი. ასევე გეტყვით მეგობრებო, 124 დღიანი ჩელენჯი რატო დაგვიანდა, რაღაც სახლის საქმეები მაქვს პატარ-პატარა, მაგას ვაგვარებ და აუცილებლად დაახლოებით ერთ კვირაში მოვრჩები და განვაახლებ ვიდეოების დადებას. ბოდიშს გიხდით მეგობრებო, ვიცი ბევრი ელოდებით, მაგრამ ლოდინად ღირს ისეთი მაგარი და ხარისხიანი კონტენტი უნდა შევქნა მეგობრებო. აგვისტოში ჩვენთან სოფელში ტარდება თამაშები და იქ ვითამაშებ ამ მაისურით. ნიკოლაი კუკინგ. <laughs> ძალიან მაგარია რა, ძალიან. ყველაზე მაგარი საჩუქრებია, რაც კი მე მიღია ცხოვრებაში. ძალიან მაგარი. კარგი, წავედით. დიდი მადლობა თუ უყურებდით ბოლომდე ამ ვიდეოს. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ჯასპორტს აი ესეთი მაგარი საჩუქრებისთვის. მადლობა და მადლობა.